და ვაგრძელებთ ფულიშონას ჯეტია ხუთში და ესე იგი ძალიან დიდი ხანი არ გადამიღია ჯეტია 5. ჯეტია 5-ს გამოხმაურება აქვს ძალიან დიდი და მოდი ავიყვანოთ ეს ვიდეო 20 ლაიქზე, რომ გამოვიდეს შემდეგი ჯეტია 5-ის ეპიზოდი. ეხლა აქ მანქანა აღარ მაქვს. აღარ არის უფრო სწორედ წინა ეპიზოდში რომ დავტოვე. ეხლა იმათ დავურეკავ, რომ ცოტა ჭკუა ისწავლონ. ალო ბიჭო, LSK-სთომი ხო ხარ ეხლა? ეხლა უყურე. წინა ეპიზოდში მანქანა დავკარგე. ეხლა რომ მოვალ დამახვედრეთ, იცოდეთ, არ გამაგიჟოთ, აფრები არ ამაწევინოთ ჰაერში. გაიგეთ? ხო, კაი, არ არის პრობლემა. სერ ფრანკლინ, იმედია, მზად იქნება მანქანა. ეხლა შევაგდებთ გასაკეთებლად. კაი, მოვალ და იცოდეთ დამხვდეთ, თორე გადაგბუგავთ ჩემი უზრით ყველას. არ უყურებ ამათ ბიჭო? ძალიან გათამამდნენ ეს მუსიკები ხარ მინდა. ძალიან რაღაცა აუშალეს რა აბლები და ეხლა და ფულზეც უნდა მივყვე რაღაც საქმეებს რო ვაგვარებ მე მარტო. მაგრამ ესეთი ვარ და რა უყო მე. საქმეებს ვაგვარებ სულ. დავიჭერით და ალო იქით მეგობრებო, ამიყვანეთ ძალიან გთხოვთ 700 გამომწერზე. და ავიდეთ ეს ვიდეო 20 ლაიქზე, რომ გამოვიდეს შემდეგი ჯეტია 5-ის ეპიზოდი და სად გადმოდიხარ რა? ხალხს ველაპარაკები ხო ხედავ რა იმენ. ჯე-კლასი გადადი რა. ან ჯეტია 5-ში რატო დადიან ნელა ეს მანქანები რა? მე დამახვედრებენ, მაგრამ ეხლა შევაგდებო და არ ვიცი ეხლა მდა დახვედრებული იქნება თუ არა. რანაირად გახარ ძმა, ზოლს გადმოცდენილი ხარ. გაიარე, წადი ახლა, წადით, ოე. კიდევ კაი დამახვედრეს. რა მანქანაა ბიჭო? კადილაკი. აუ რა კაია ნახე. დაურეკო ერთი ამათ. ალო, ეხა მოვედი, კადილაკი ვნახე, ძალიან მომეწონა, კარგები ხართ. ესე გააგრძელეთ ეხა მუშაობა რა, გადაგბუგავთ თორე ყველას რა. ყოველ დღე დამახვედრეთ ახალ-ახალი მანქანები. შეიძლება ყოველ დღე არ წავიყვანო, მაგრამ ისედაც ხო გაყიდით და თუ დამეკარგა მოვალ ავიღებ. ხო, არ გამაბრაზოთ, თორე მერე თუ არ გამაბრაზებთ, მერე მანქანით ბოროტიც არა, ფულსაც მოგცემთ. კარგით ბატონო ფრანკლინ, ძალიან კარგია რომ მოგიწურათ ჩვენი მანქანები. გამითიშეს. კაი. აუ მაგარია. ბიჭო. აუ რა მაგარია. მეგობრებო, ჯეტია ხუთს მოდები უნდა და არ ხდება ეხა ესე სულ ისენი რა, ხო ხვდებით? აუ რა კაია ბიჭო, რა კადილაკი. ერთი იმათ უნდა მივაკითხო ერთი რა შვებიან ამათ. ბიჭო, სახელოს უნდა საკეთები რაღაცა მეორეს მაგათი უფეროსი რო არის. გამიშვი ჩემი ძმა, გამიშვი ცოტა რა ზოზინობ რა. აი, აქა ყოფილან. ცოტა აი ესე მიუყენებ, აი. აი ესე მიუყენებ, აი წინ მიუყენებ, აჰა ესე. ვაჰ, ბატონო ფრანკლინ, როგორ ახართ? აბა როგორ? ძალიან მე კარგადა ვარ. ძალიან კაია. მერე მოვალ, კიდე მოგაკითხავთ. რო იცოდეთ რა. კაი მანქანებს მიკეთებთ და მერე მოვალ ეხლა აღარ მინდა ეხლა თქვენთან ლაპარაკი, პროსტა მოგიკითხეთ და გითხარით რაღაცეები. აუ მაგარი ძერს კი არა, მარტო ამისთვის გრის 10 ლაიქზე აყვანა. ანუ 10-ზე ამაზე და 10 ისედაც, ანუ რა. კაი, ეხლა მე ხა რა უნდა ვქნა მე? კაი, ჯერ წავალ, საქმე დიდად არ მაქვს. ოი, ჯიმი რეკავს. ალო ჯიმ, როგორ ხარ? სად დაიკარგე? შევხედო, ჰა? ალო ფრანკლინ, აბა რა ვიცი, ბიჭო, შენ ჩარჩანი აგერ კამერებში რასაც გიყურებ, აღარა ჩანხარ, აღარ. მერე ერთი წავიდეთ რესტორანში ვიქეიფოთ. ხო რა იყო, აბა ჯიმ, რამ შეგაწუხა, მე რომ მირეკავ, საქმე გამიჩითე? აბა ფრანკლინ, ერთი ის ვიპოვე. სუპერმარკეტი. კაი, მაყუთი შეაქვთ რა იქ. იქ არის. ავტობანზე არის, მარცხენა მხარეს ავტობანზე, ქალაქიდან. სანაპიროები რო არის რა. კაზინოს მხარეს არა, იქით, მეორე მხარეს. ხო, ეხა მანქეთ მივდივარ, ეხა მე წავალ. ხო და ლოკაცია ჩაგიგდებ. და მიხედე ძმაო, კი იცი უკვე რა უნდა ქნა. და მერე ეხლა რო დატასაობ მწვანე კადილაკით. მოაგწევს ბიჭო იმათ რო აკაჩავებ რაღაცეებზე? შენ საიდან იცი შეოხერო შენ, ჰა? ბიჭო, კი ძალიან კაი მანქანაა ეხლა. ცოტა ჩავაჭირო რა. ავტობანზე თან კაია ჩავაჭერ კიდევაც. ხო, კაი, მიდი და მერე შემეხმიანე. კაი და კამერების გამორთვა არ დაგავიწყდეს. აუ, ეხა გადი, ჩემი ძმა, გადი ეხა აქედან. გადი თქო, არ ამიშალო ნერვები. ჩავიდე ეხა ის. თქვენ კიდე წესიერად ვერ იყურე გამკაწრეს რა მანქანა რა. გამატარეთ, აღარ კადილაკით მოვდივარ კაცი რა. ჩვეულებრივი მანქანა კიდე ამხელა კადილაკით მოვდივარ კაცი, ბიჭო. ლოკაცია უკვე ჩაგვიგდო ჯიმა და ბიჭო, აი რა შვები, დამithმე გზა, დამithმე, წადი შვილო რა. ან გაიარე, ან დამithმე ეს გზა რა, რა დებილები ვით დადიან ღმერთო. მიიწიეთ ახლა, ანუ კადილაკი მოვდივარ, უნდა გამატაროთ, ელემენტარული, ანუ აი აი ნახე რა მაგა რა შვები ბიჭო. გადმოუხდე, ნახე, ჩამიჭრა ტიპმა გზა. რა სულელები არიან ღმერთო ჩემო და ეს კამერა კიდე რა. მართლა ეხა მეშლება ნერვები რა. იყოს ეხა ეს ისე რა. იყოს ეხა ეს ესე. წავედი ეხა რა. სად არის ეხა ეს? აი აქ უნდა იყოს სადღაცო. აი მგონი პარკინგი აქვს ძალიან კაი. მგონი ეს არის. ეს არის მგონი? აი ეს არის ხო? კი ეს არის. ეს კამერა ცოტა გავასწორო, ცოტა. შემიკოლო ამ კამერამ იმენა რა. ჯერ შევიდე თვითონ პირველი. ზდაროვა ძემი ძმა, დავაი მალე. გააძრე მალე. არ მინდა ეხლა რა, ძალიან ბევრი ვაგზალი, ბაზარი, სითი მოლი, თბილისი მოლი, არ მინდა ძმაო და არც მოკლავ, აგერ ნახე რა მაგარი უზი მიჭირავს პროსტა. წინა ეპიზოდში იმენა მოხოდე მაგარ სკოუპები დავაყენე ყველაფერი. 713. პაკა. 2020 დოლარიც გვაქვს ბიჭო. რამდენი ხართ პატრული რა იყო? ოხი, დავაი. გადი ბიჭო, კადილაკი მოვდივარ ესეთი, ვერ ავყურე. რა შვები, რას? სისწრაფე უნდა აკრიბოს ეხა ამ კადილაკმა რა. უნდა ავაკრეფინო. ჯიმმა კამერები რატო არ გამორთო? ნუ გავლანძღო ეხა რა. პოლიციას რომ მოიშორე. კამერები გამორთე თქო და არ გამორთო რა. ჩემ ჯინაზე შვება ეხა ეს. ავხვდით. მაინც ყოველ დღე მიცვლიან და მე რა. წავიდა ვსო. ეხა აქ ვერავინ ვერ მიპოვის. ვსო. შანსი არა ეხა აქ ვინმე მე რომ მიპოვის თან მწვანე მანქანა, კაი, ესე ჩავიმალებ კიდევაც. აი ეს. სო მომშორდა. ო დაურეკო ერთი ჯიმს გავიდი გზაზე. ეს მანქანა კიდე ხო დავამტვრე, მაგრამ არა უშავს. გამოსაცვლელი მაქვს უკვე ეს მანქანა რა. დაურეკო ეხა ჯიმს. ჯიმ! კამერები რატო არ გამორთე, ჰა? რომ მეუბნები კამერებს გამოგირთავ, მე იმედი მქონდა, კი მოუშორე პოლიცია, მაგრამ რატო არ მირთავ ამ კამერებს, ჰა? ბიჭო, მე გითხარი, მაცარე ჯერ ეგრევე რომ შევარდი იქ. ანუ კამერებს ვერ რთავ. უბრალოდ ვანელებ ანუ პოლიციას რომ მიაწვდიო სიგნალიზაციას ვანელებ, თორე კამერების გამორთვა ლესტერი კი არა ვარ ეხა. უბრალოდ ვანელებ რომ პოლიცია თორე მაღაზიაში შეხვა თუ არა იარაღით ეგრევე ეს ვინ გაცეს ეგრევე დაქანქება პოლიცია. ბიჭო, კი, მაგრამ მაშინ მითხარი რომ ეგა რომ მეუნები კამერებს გამოგირთავო. კამერის გამორთვა ეგ ხო არ არის, ეგ არის მიწვდობა პოლიციასთან შენელება რა. და ეხა ჯიმ ისე შუმახერობ, რავი, მე რა. ბიჭო, ხო და მასე უნდა გითხრა, მაგრამ ანუ მე ეხა როგორც ჰაკერი მასე გეუნები რა, რომ კამერის გამორთვა, ჰაკერები მასე ვართ მიჩვეული, ძმაო და თუ არ მოგწონს დაიქირავე სხვა ვიღაცას და სხვასთან უთხარი. ვახ, ჩემი რა შევასკე. როგორ არ მომწონხარ, შენზე უკეთესი ჰაკერი, ჯიმ ლესტერიც არ არის, გენაცვალი. პროსტა ანუ პირდაპირი გაგებით ეხა მე პირდაპირი გაგებით ვიგებ ეხა ხო არა ვარ მე ეხა ჰაკერი. და პირდაპირი გაგებით ვიგებ მე რომ კამერებს მირთავ, ესე იგი კამერებს მირთავ, არ მირთავ, არ მირთავ. მივხვდი? ხო, ფრანკლინ, მივხვდი, რომ ეხა შენ პირდაპირი გაგებით მიღებ და რა შვები, შვილო? წინ გაიხედე რა ბიჭო. ერთი წამი მაცარე ჯიმ. ამას რა უნდა? რას მეუნები ბიჭო შენ? წინ გაიხედე თქო ბიჭო რომ მიჭრია გზას კადილაკი თავი მაგარი რო გონია. ბიჭო, ფრანკლინი ვარ. იმდენი მაყუთი მაქვს, სახეს გაგაძრობ. და ეხლა მეზარება პოლიციის აკიდება მერე. ხო და გირჩევ რომ წყნარად. შუათი ძმის გამოუყავი. უნდა დაგალპოცემთ, მოდი აქ. მოდი აქ, შუათი თვის გამოუყავი. მოდი აქ, სად გარბიხარ? სად გარბიხარ? მოდი აქ. ნახე? მაიმუნი ეს. ამას მოიცილებ ეხლა ვინ დარეკა ტენო ერთი ვიღა რა მეშალა ეხა ნერვები და მიიწიე შენ კიდე რა. შენც მიიწიე რა, რო ისი რა. დავიმალო ეხა აქ რა. ეს მაგარი დასამალი ადგილია გავაკეთე. აი აქ მეგობრებო სულ დაიმალეთ ხოლმე, აი ეს. და არ შემოვლენ ეხა აქ, რა ვიცი. არ მოუნდებათ ეხა ყვავილების მორწყვა და რაღაცეები. ჰა. ეხლა მალე მომწყდი თავიდან შეპატრულო შენ მართლა. მერთო ჩემო ეს ერთო ვარსკვლავიანი პატრული იმენა რა. ჰა ახლა მომშორდი შვილო. ძლივს. ვიღაცა უცხო ნომერი რეკავს, ე? რაღაცა ძალიან სტრანი ნომერი რეკავს. გავაჩერო ერთი. დიახ, გისმენთ, რა ხდება? რა ხდება, ბიჭო? ეხა ერთი ხუთი წუთის წინ ჩვენ ბოსს რო გადმოაგდე მანქანიდან. ჩვენ ბოსს ხელი როგორ დააკარე, ბიჭო? ვის აგდებ ვაფშე, იცი მანქანიდან? ვის ვაგდებ, ბიჭო, ეხა არ ამიშალოთ ნერვები, უზით მოვალ გადაგატარებთ იმენა, იმენა ტუტორიალს ჩაუტარებ ჩემ მაყურებელს რანაირად უნდა გადაატარო უზი. გადაგატარებ ეხა თუ მოვედი იმენ მენჩესტერს. ბიჭო, ჩვენი ბოსი როგორ გადმოაგდე მანქანიდან? იცი ვინ გადმოაგდე შენ ვაფშე მანქანიდან? ვინ ჰა ბიჭო? ვინ გადმოვაგდე ვაფშე რომ მაშინებთ? ვინდა? მერი, ქალაქის მერი გადმოაგდე ბიჭო მანქანიდან. და იმიტომაც გეძებდა პოლიცია ამდენი ხანი. ეხა დღეს 5 საათზე ხმარ უფრო სწორად დაბარებული ხარ ლოკაცია ჩაგიგდე და მოდი მარტო მოდი, არ დაიგვიანო იცოდე. თორე რომ მოხვალ მაგურს მართლა გადაგახევ თავზე, გაიგე? ვის რას გადაახევ ბიჭო? შენ ვაფშე იცი ვის ელაპარაკები? ვისა ფრანკლინს, ბიჭო, ფრანკლინს ელაპარაკები, წარმოიდგინე. ფრანკლინი არის გეტოს ვაფშე, აი არ ვიცი, აი გეტოს ყველაზე გავლენიანი პიროვნება. და ეგ თქვენი მერი, შმესი და ვიღაცეები მაგარი არ მაინტერესებს. მოვალ და თქვენ განახებთ მერე სეის და მართლა გადაგახევთ მაგათ მაგურს თავზე და ვინჩესტერსაც მივაყოლებ. შენ ბიჭო რაღაცა ამბებს ტრიკინებ და მოდი ერთი რისი თავი გაქვს ვნახოთ ჰა. ნახოთ ვინ ტრიკინებს ეხა ჩემთან მასეთ საუბარს არ გირჩევდით. და გავითიშე. და გაგრძელებას იხილავთ შემდეგ ვიდეოში და აუცილებლად დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. 20 ლაიქი და შემდეგი ეპიზოდი რო შევხვდე იმ ვიღაცა მერის დაცვას თუ ვიღაცას აი ეს უზი უნდა ავიღო და იმან ყლაშენ უნდა გადავახიო თავზე, რასაც ქვია, პირდაპირი გაგებით უნდა დავხიო და უნდა გადავახიო თავზე. ხო და კარგად იყავით, აბა ჰე და მერე ცოტა განგსტერულად გავიზმანები რა. და აბა ჰე და აბა ჰო. კარგად იყავით.